ნანი ყველაზე ძალიან რაც მიხარია რომ ეხლა ვარ შენთან და ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი ჯერ ისერტი იმიტომ რომ დიდი ხანია არ მინახე ხარ და ძალიან მომენატრე და აი ზუსტად ისე გამიხატა რომ დამირეკეს იმიტომ რომ აკმოვიდოდი ისეთი დრო დადგა რომ ხო ალბათ ვეღარ დამივარ მიხაროდა რომ უნდა მოსულიყავი ხო იმიტომ რომ ჩემი სახლი იყო სუსავსე მეგობრებით და რაღაცას მხიარულება იყო და ეხა ძალიან გაჩერებულია ყველაფერი და გული მწყდება. შენი მოსვლარი ძალიან სასიხარულო ჩემთვის. ხო და იცი რა, აი სულ მაინტერესებს, აი რამდენი წელი არ ვიცი, მთელი ცხოვრება მაინტერესებს, რომ რანაირად გაიარე ეს გზა ისე, რომ ამდენ ხალხს უყვარხარ. ეს მე მგონი არავინ მარიცის. ჟავი არ წამდგენა რა, მაგ როგორც ცხოვრობდი, ეთყობა ეს მისაღები იყო ჩემი საქციელია ან დამოკიდებულება ცხოვრების მიმართ. ვერ გეტყვით ის, მაგრამ მე ერთ რაღაცას გეტყვი. მე მგონია არასოდეს არ ყოფილვარ ყალბი, სიყალბე, ეს არის საშინელება და სენ არის უკაცრავად ამ სიტყვაზე გატიტულებს, გატიტულებული ხარ. მარტო დგახარ. იქ შენ არ უნდა შეგეშალოს უკვე თანდათანობით რომ აღარ მოვწილდი ამ სცენას დღევანდელი დღიდან ვდვარ დღემდე ვარ სცენაზე. უკვე საგარი ყველაზე მაგარი. უკვე ძიმეც არის ეს განმიცდი კიდევაც, მაგრამ თავის სულ მქონდა დაკავებული რო ხო აბა ეხლა რა გონება ჩართული მქონდა ყოველთვის და ეგ არის არასდროს ტყუილი არ გიყვარს არა არასდროს ყოველი შენი სიმღერა არის შენი დამოკიდებულება შენი განცდა იმ სიმღერისთვის ის არის და იცი კიდე რა არის აი ამ ცუდ დროში როდესაც ყველა ენაკ მწარე რაღაცა და მაინც იმხელა ხარ რო ვერავინ ვერასდროს ვერ გეხება და ამით მე მაგალითად პირადად ვარ ბედნიერი და მიხარია რომ აი ესე ხარ ესე ხარ შენ ახარ ჩვენთვის ყველაფერი მაკლობელი იცი რა და შენგან განსხვავებით კიდე ჩემზე სუცუდებს იძახიან არა იცი იძახიან რომ ჟურიში ვარ საშინელი აუტანელი რაღაცა უხეში უზრდელი კრიტიკული მე და შენ ბე ნუ რა ხდება მე და შენ ბერჯერ ჯდარვარ ეხლა ამასაკში რაღაცა მაწუხებს ეს თემა და შენ ეხა იმისთვის ხარ რომ მითხრა რატომ არის ეს აი რატომ არის გინდა გითხრა ერთი სიტყვით მართალი ხარ სიმართლეს რო ამბობ ეს არის არავის არ მოწოს უნდა ახო ეს არის საშინელება. აუცილებლად უნდა იყოს კრიტიკა, ოღონ ეს კრიტიკა ის კი არ არის რომ შენ რა ქვია, აკნინე. გამცირებს. ხო, ეს არ არის. ეს არის მართლა უგინდა რომ იყოს კარგი, მაგრამ ზოგჯერ მაგალითად მე კიდევ კარგი არა ვარ ჟურში, იმიტომ რომ არ მომწონს და მაგრამ არ შემიძლია თქვა რომ შენ ესეთი ტიპი ხარ. ხო, ვერ ვეუბნები ცუც, თავს ვიკავებ რა. ჩემთვის სახში რო ვარ, მე შემიძლია კარგ სიმღერაზე ვიტირო და ცუდ სიმღერაზე და ვიტირი. იმიტომ რომ ეს მიუღებელია, წარმოუდგენელია. ყველა მღერის საქართველოში, რატო უნდა გამიკვირდეს მე, რომ ოჯახში ვინმე არ მღერის საქართველოში? ამითი ვარ ჩვენ ძალიან მდიდრები. ნამდვილად. განებივრებულები, მაგრამ სიმღერა ძალიან ცოტა იცის. აი როგორ უნდა იყო ეს ფრაზა? ძალიან ცოტა. მაგდ გადასარევი, ნუ სვენ ახლა რა, ტემბრიც კარგია, მაგრამ არ არის არ მოდის შენამდე ის სიმღერა. და ყვირილი. კატეგორიულად არ ვიღებ ყვირილს. ხო. ერთი მეორეზე ვინ აჯობებს ყვირილში? ყვირილზე ადვილი, ხმამაღლა დაკრაზე ადვილი არაფერი არ არის. შენ მე გამიკეთე პიანო.
სუპიანო ხმელთა დაიფაროს და შეხვა წამოვიდა. მაგრამ ეხა მეორე ტენდენცია წამოვიდა, ან ჩურჩულებენ, ან კივიან და რაღაცა შუალედურს ვეღარ პოულობ. როგორც მხატვრობაშია, ხო? ფერთა ცვალებადობა და ფერი და ლამაზი რაღაცა. ისევ და ისევ მივედით იქამდე, რომ მართალი უნდა იყოს. ხო და ეხა დიდი ხანი აღარ ვზივარ იმას, რა ქვია, ჟურიში და შენ სახში უნდა ნახო დიალოგი მაგ ტელევიზორზე. ხო, ელაპარაკები. რატომ ახვევს შილო? რატომ? ამდენი ჩახვევა რადგინდა? დედა, დედა, რა საშინელება? რატო ახვევა მაგერულები? რატომ არიცის რა არის? აი ეს ხუჭუჭები, დახუჭუჭება, ძალიან დახუჭუჭება სიმღერას არ უყვარს. ყველა ხმოვანზე მიდის, აზე, ოზე, მიდის ეს და ის როგორ ძლევეცა? ეს არაჭ და რაც უფრო მეც აკეთებ, ძალიან ხმამაღლა, მაღლა რომ მიდიხარ, მე არავის არ ვლანძღავ. მე საერთოდ ვიღებ ეს არავის არ ვაფრალებ ხა. სახელს და გვარს არც მახსენდება თორე. გინანია ის რომ აი მთელი შენი ცხოვრება მეუძღვენი შენ შენ შემოქმედებას და დაუშვათ აი ეს პირადი ცხოვრება რაღაც რა არის იმდენად მასებია. მეც ვიფიქრია ბევრი რამაზე. არა, იცი რა არის, რა საკვირველია ოჯახი პირველ რიგში, ნამდვილად. და ასეთ რაღაც. აუცილებელია ოჯახი ქონდეს, ყავდეს მეუღლე, ყავდეს შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები. ნუ კი ბატონო, მეუღლე არ არის, მაგრამ მე ისეთი შეფსებული ვარ ჩემი საქმე თუ შენ ვერ გაიმარჯვე შენ საქმეში, შენ უბედური ადამიანი ხარ. ნამდვილად, დაბნეული ხარ ცხოვრებაში, ნერვებიც ცუდათა გაქვს. ვერაფერი არავინ არ მოგწონს, იმიტომ რომ შენ თვითონ არა ხარ კმაყოფილი ამ ცხოვრების. ძალიან ძნელი ეს. მე კიდე გეუბნები. ალბათ ასე უნდა ყოფილიყო. რო ამბობენ გამოცვლითი წვი, კი, რაღაცა მომენტები ცხოვრებაში, შეცდომები, როგორ შეიძლება ცოცხლობა, ცოცხლობა, მაგრამ მაინც ამ გზას აირჩევდი მგონია. აბა როგორ? შენ არ შეგილია მუსიკის გარეშე. მე დამიჯერებთ თქვენ მე. ახლა დღეს ვერ მოვასწარ და დავშვი. არ არსებობს დღე, რომ მე არ ვიმღერო. ოღონ თანდან ბოლომდე კი არ ვღერ იმ სიმღერებსაც ესტრადაზე ვღერი. რაღაცებს ვღერი, რაღაცას იმპროვიზაციით, რაღაცას ვქმნი. საოცარი ადამიანი. იცი რაღაცა და განვიცდი, სასაცილო ის იყო უფრო უწინ მქონდა. ჩემი ჭკუით ვაჯენდი ძალიან დიდ მომღერლებს და მუსიკოსებს ჩემ სიყვრილი და როგორი კმაყოფილები იყვნენ ჩემი სიმღერით. ას წარმოიდგენდი? ხო, წარმოიდგენდი და როგორი კმაყოფილები იყვნენ, ეს მე ესე მინდოდა. ჩვენი გაცნობის და მეგობრების დრო თუ გახსოვს, ეს როდის იყო და როგორ მე მაგალითად, იცი რა, მე მახსოვს საოცრებას კეთყვი ახლა. აბა მე ნუ სადღაც 10 წელია მე და შენ შორს გახსოვს. ხო. ну албат 10 11 წლის ვიყავ სტელა ახალგაზრდახარ კარკი რა სტელა გახსოვს კი როგორ არა ძერჟინსკის ძერჟი აი კიდე ზევით ბაღი ზევით ბაღი არა პარკი იქ იყო დარბაზი თეატრალური საზოგადოების თუ რა იყო რაღაცა დარბაზი და ქონდა გპ-ში მღერო პირველად ამიყვანეს შენ კონცერტს ეს იგი 10 წლის ბავშვის აღქმა მე არ დამავიწყდება. ჯერის ერთი. ისიც კი მახსოვს რა კეცვა. თეთრი ესეთი საროჩკა და რაღაცნაირი ესეთი ქვედა ბოლო და ჩავაქრე სანთელს ღერო. ხო. აი ისე ცუდად გავხდი. და სულ რამდენიმე შემთხვევა მქონია ესეთი, იცი, აი რაღაცა რო ძალიან მოქმედებს. ბავშვობიდან რო ბავშვობიდან ძალიან კარგად მახსოვს და აი იმ დღიდან ჩაბეჭდილი იყავი. და დამემართა ელისო ვირსალაძეზე ზუსტად მაგ ხელა ვიყავი ელისოს. ვერ გავიგე რატომ ხდებოდი ცუდად. ხო. ხო, მე ელისო. და აი ეს და მე უკვე აღარ ვიცი როდის ნანი ეს აღარ მახსოვს პირველად როდის დაგინახე. ხო, აი ესე კონცერტი. და მე კიდე ეს მომენტი, მაგრამ მგონია რომ ძალიან დიდი ხანი ბავშვობიდან ერთად ვართ. ხო და კარგი რაღაცებიც გაკეთებული. და ძალიან მომწონდა შენი აი საქმიანობა, შენი გაჭრეტა, ესეთი არავის არ აქვს. რობერტ ბარძიმაშვილს ჰქონდა. ხო, ჰქონდა. დორიან კიტიას ჰქონდა. და ხო. და შენ
ბუნიათ რო ეს ძალიან კვახია და ცუდი არაჩვეულებრივი ადამიანია. ხიარული. არ ვიცი მე მოჩუბარი მაშინ არ მინახე ხარ. მაგრამ ეს მოუდა. არასასიამოვნოა ბავშვისთვის რაღაცას რო იტყვება რა ვერითმენ. ვერითმენ. ვერითმენ ხო ეს და ასე მგონია რომ ჯობია თქმა ვიდრე უთხრა რომ გადასარევი ხარ. შემფასებელი ხარ მომღერლობაზე. იეცებია. არა, არა. რატომ დაიცი ისე ზარმა? თავი საქმეს ეკეთებ და პიანისტი. ხო შესანიშნავი აკომპანიატორი, შესანიშნავი. რომელიც ისე ძალიან დიდხანს იყო აკომპანიმენტს უკეთებდა. პატა ბურჭულაც ეს პატარა არ არის. არასდროს, იცი რა, ძალიან პატარა ვიყავი, როცა ჩვენები ხო ხა დედა ჩემი, мама ჩემი, ყველანი მღეროდნენ არაჩეულებრივ და თუ ჩავაკვეტებდი ჩემ საშინელ ბოხმას, ხო, იმ წუთშივე მეუბნეოდნენ გაჩერდიო. და ბოლოს ნოდა რანდღულაძესთან მუშაობდი რაღაცა პერიოდი და მითხრა: მარინა, ხმით ნუ აჩვენებ გეხვეწები. ხო, მეშენ გასწავლი მოხოლით როგორ უნდა ავხსნა, როგორ აიღოს ნოტა. აი ეს რა არის, ხედა? და მე პირიქით, მე რო უკრავდი, უკრავდი მე მომცა გაიანე ვაჭოტაძე, ლამაზესი და გადასარევი, ჩემი პედაგოგი კონსერვატორიის. უკრავდი სკრიავინის პირველი კონცერტი და არ არის რა. და არ მოწონდა. როგორ უკრავდი არ მოწონდა და საწესო. გეუბნეოდა ძალიან გეხვეწები. იმღე. აბა ჯერ იმღერე. ჯერ იმღერე. რო ვიმღერედი? აი ასე დაუკარი. მე პირიქით მამღერებდი. ხო, იმიტომ რომ მე მეყოფა ეს ისინი, რა ქვია. რა ვიცი. უფ, რა კარგია მუსიკა. მუსიკაზე კარგი, არაფერი არ არის. მაპატიოს ყველა ხელოვანმა ხალხმა სხვა რაღაცას ისიც გადასარევია, მაგრამ ეს ძალიან გულში, ძალიან სულის ზეიმ. სულის ის არის ისიც, აი საერთოდ მუსიკოსობა და როიალთან რამდენი რამე შეგიძლია თქვა? ეს რამედნიერება, ვიოლინო. ვიოლინო რა. მაგრამ აქ ხარ ძალიან დამოკიდებული ყველაფერს. აი ესეც ხდება რომ იშვიათად მე თურმე მე პროფესიონალი მომღერლებმა ოპერის სხვათას თურმე ბუნებრივად გაკა ეს იოგი. სწორი სწორად ღეროდი. ხო. ვისაც კარგი ხმა ქონდა და არ ღეროდა სწორად წავიდა ხმა. არაფრით არ შეიძლება მხოლოდ ემოციით ნოტების აღება, იმიტომ რომ ცვითავს ამ იოგე. ნუ ძალიან ბევრი რამე უნდა იყოს. შეიძლება მიშველა კიდე მე იოგებით ვიყავი დაკავებული. ხო. და ვარჯიშობდი რამდენი იცით 3 წლის განმავლობაში თავზე და წვიდექი. და ხო. სანტელი ქვია ამას. ხო, ესე რომ გეხარ. ხო, ეს ამას სულ ვაკეთებდი და სუდგა. სუდგა მე დღეს ძალიან კარგი სუდგა მქონდა. ეს არის საახალწლო ჩვენი საჩუქარი. მე მგონი პირველი საჩუქარია. თუსონ პასუხს გამცემ. გეპატეშები სასტუმროში. დედა ნანი მკითხე რაც გინდა, სწორ პასუხს გაგცემ. აა რა არის ჰოცილის სლოგანი? დაზოგვა ჭკვიანურია. ხო. და ხა შენ მითხარი? ხო. რამდენი ფერია ამ ლოგოში, თუ იცი? 7. ყოჩახ, მას ესე იგი მე და შენ მივდივართ. ა? ეს შენ კონდეს ას და ადე ამას. და მე და შენ მივდივართ სასტუმროში. წავიდეთ მე და შენ. ბიჭორაო, დავჭდეთ ბაგურიანი შეცაგაკ და მეც ბაგურიანი. ორივეს გვაქვს იქიდან ჩავიდეთ ბაშენს ჩამოვაც. გადასარევია, განთიაჩი იკავა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. რაც თავარია ერთული მაგრამ როდის ნახავ. ხო და რაც თავარია იმდენი ხანია შენთან ამდენი არ მილაპარაკია. რო ძალიან დიდი მადლობა იმათ ვინც ეს მოიფიქრა. იცით რა? შენ სულ ლაპარაკობდა მე ა ვერ ვიტყოდი დღევანდელი შენ კი არა მე ვარ გაკვირებული და რამდენი რამე ვილაპარაკე არ ვიცი რა ვილაპარაკე მე მგონი საავტორო გადაცემა უნდა გავაკეთო როგორია რო ვიწებ ხოლმე გადაცემა გადაცემას გერა ნუ ინტერვიუს რო ვფიქრობ რომ შევიკავო თავი წნარად მე მავიწყდება რომ საერთოდ ვიღებ და რა არ ერთ ამბავში Okay.